და ეს თელავისთვის იდეალური შედეგი იყო იმ შეხვედრაში. დღეს თუ მოიგეს, მათ გაუთანაბრდებიან პირველ ადგილზე მყოფ გუნდს. წოდება საჯარიმოში, ამაზე ვსაუბრობდი, ნიქაბაძე აქ ძალიან სახიფათოა. გეგუჩაძე, არ გამორიცხოთ, რომ დარტყმა ვიხლოთ. კი ბატონო, ძალიან ძლიერად გაგზავნა. შეტევა გრძელდება, გაბიტაშვილი ცენტრში გავიდა, როგორც იქნა გადაცემა და აი აქ რომ ბურთის მიღება შეიძლება. კიდევ ერთი დარტყმა ამასობაში და კვლავ სტუმართა მეკარე ახერხებს ბურთის მოგერიებას, გაგრძელდა იერიში, რბილი ჩაწოდება ოდნა. თითოეულ მომენტს ახლა ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ჩაწოდება, დარტყმა შორი მანძილიდან, აქაც მეკარე თამაშობს, რა თამაში. კარგი დატოვება იყო აქ. შემდეგ მარჯვენა ფლანგზე გადაცემა, ჩაწოდება საჯარიმოში, აი რეალური შანსი, დარტყმა უბრალოდ. დღეს ქუთათელაძე მე რამდენჯერ იხსნა თავისი გუნდი, მესამე ან მეოთხე რთული მოგერიება იყო აქ, თამაშის წესების დარღვევა დაფიქსირდა. გამორბენი დარტყმა და დაწინაურდა თელავი. გაუთავებელი შეტევები მეორე ტაიმში, არაერთი სახიფათო მომენტი, რამაც საბოლოოდ მოიტანა ის, რომ დაინიშნა პენალტი და ახლა ანგარიში არის 1-0. და შეიძლება არასაიდან მიიღოს ახლა თელავმა შანსი, რა მაგარი გადაცემა, მეკარის მოტყუება იყო საჭირო.